ყველას მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო, მე ვარ ნინი. რადგან ჩემს ახალ ტელეფონებს არც ერთ არ უმაგრდება. მიკროფონი, ძველი ტელეფონი თვიღებ. აქ მაქ სპაგეტი, ნაღების სოუსით და სოკოთი. მზადის ხილი, ჩერი პომიდორი, ქათმის ფრთები, კაკაო. ყველაფერი, რაც გვიყვარს. Hello, my little Tiara. Ფრთები მოვამზადე მე. ძალიან გემძელია. Брал თავი და შევწვი აფაზე. Ара ძალიან ბევრ ზეთში. Ара მე ნორმალურად. Да, мере в духовкаше. А мы си минус и сайт, что заметил, мовида. ფეხზე არიცნოს, ფეხში შველა დარბის. ცოტა ხანი იცმევდა. რაც უყიდეთ ახალი ფეხსაცმელი და ახლა ისევ არიცნოს. ყველის სოუსი. შანსი არა ამ ზახში რომ შვიდად გადაიღო 1-10 წუთი. კაშუნად კლიარი. Марта ძალიან გმრიელია. მომენა რა მოკვანგები? Сатри вот кан. Телефоны дасатения 7%-ზე. Тело самаში გავიკეთე ყავა. Დიდი ჭიქით მთელი დღისთვის. Эй, მართლა არ უცა წავიდა. Агар არის. სავარაუდოდ ვინმე მან დალია, მაგრამ ამდენი ყავა ერთად რანაირად დალია არ ვიცი, ან გადაასხა. ჩაუკრა ეკრანი. ანდრე, ვაკეში ვცხოვრობდი. წყნეთის ქუჩაზე იქ მყავდა მეზობელი ქალი. რომელიც მძილოს ამხელა ჭიქიჭიკეთებდა ყავას. მთელი დღისთვის ძალიან მიკვირდა. იმიტომ რომ მე მაშინ საერთოდ თავს ვოდი ყავას.
დაწერეთ, ვინმე თუ ხართ ასე. Canım Lelya. Canım da tan verip canım. Dres, işe diyen boy muhta. Rahatsızdan yetit kazılık Mars kadar yüz kalışı. რაც საგარეჯოში მოხდა, იმას გულისხმობ. ჩვენ არ ხდებოდა ხოლმე ესეთები და ამიტომ სულ ამბობ, რომ ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი არის მენტალური ჯანმრთელობა. და ყურადღება მისაქცევი. რომ ყველაფერი მოდის მასედან. Ek tu ar kak dalage buri. Ubral du era persu ar dalage. Çoyun da namaz arek ceva satana da urat geba. Ჩემი აზრით მინიმალური თვით რეგულაცია ფსიქოლოგიური სკოლაშიც კი უნდა ისწავლებოდეს. და ასევე ის თუ როდის უნდა მიმართოს ადამიანმა ფსიქოლოგს. Ну, ჯარ ომ გამოვლილ ადამიანზე აღარ ვსაუბრობ. არ ვაქცევთ ყურადღება. მე თავში ვიშენ ცხელებს. ძალიან საშინელება. Ramdeni adamiyani udana şavlu emiz xorba. Adamı tüytan asların metso devam. Umut arab. Otsa adamiyan psiki urat agat harari. Misalini tancevam. დახმარება სჭირდებოდა დროული. ესეთი რაღაცები ხომ
ერთ და ორ დღეში არ ხდება. Უბრალოდ ვერავინ, ვერაფერი ვერ შეამჩნია როგორც ხშირად უბედური შემთხვევების წინ. აგრეა ხომ. აი რაცას უჭირს და ვერავინ ვერ ხედავს. მერე ასეთი მოხდება და არის ერთი ამბავი. რამდენმა დანაშაულო ადამიანმა დაკარგა სიცოცხლე და როგორი გადასატანია ეს მათი ოჯახის წევრებისთვის. ნუ შენ საყვარელი ადამიანი ეზოში მოკლეს. Моди, гаугет кари. Моди. Я вам мама кет. Что? Моч. Квалас. ქვენ ჩემ თავს ყველას გისურვებთ მენტალურ ჯანმრთელობას. პირველ რიგში. ფასამ ბერსაკ მსკავსი პრობლემა და შეიძლება არავის არ კლავს, მაგრამ საკუთარ თავს ოჯახის წევრებს ძალიან სერიოზული ზეწოლის ქვეშ ამყოფებს და უკვე ძალიან მძიმე და ცუდია. ამას ვერ შეიძლება რა თქმა უნდა, მაგრამ მიყვარხა ძალიან. მადლობა ჩემთან ერთად უჭამეთ და ლაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, მიყვარხართ. Отныне там утро обезгибаешь, что будет. Пока.